Cine a gândit să acopere să ministrus? Tbilisi poliției departament, să da să acopere toți procuratorii stânem și omlima. Ertobliu a chat are bulii operativul să amze bureau de să gămoze bogonize de bicișe de gad. Atascrăs otmuda chudmetel daba de bulii irmac. Atascrăs otmuda chudmetel daba de bulii becașid. Atascrăs otmuda chudmetel daba de bulii ninaciu. Tam amze me bulgare mu bășici gupur a chat denili. Gazdrac ulelo bisholo. Atascrăs otmuda chudmetel daba de bulii. Autadil. Atascrăs otmuda chudmetel daba de bulii. Datacu. Nașa ulis da paruis bral de bit da acavis. Gamozebam daadginaro sama braldebulma mimdinare წლის 19 ოქტომბერს წინასწარ შემუშავებული დანაშაულობრივი გეგმის თანახმად თბილისში ბერი გაბრიელ სალოსის ქუჩაზე მდებარე კორპუსის საცხოვრებელ ბინაში ამავე მისამართზე მცხოვრები ბრალდებულ ირმაყოს დედა 1940 წელს დაბადებული ლუბაყო ჯერ გაგუდეს შემდეგ დანა ჩაარტყეს და მოკლეს ბრალდებულმა გარდაცვლილ ლუბაყოს ცხედარი დიდი ზომის ჩანთაში მოათავსეს და თბილისში ბექაშის ნაკირავე ბინაში გადაიტანეს სადაც გვამი დაანაწევრეს იმავე საღამოს დაბინდების შემდგომ ბრალდებულმა დანაწევრებული გუამი ორი ჩანთის მეშვეობით გლდანის ნომერ მერვე საპყრობილეს მიმდებარე არსებულ გაუქმებულ ნაგავსაყრელზე გადაიტანეს. ბენზინი გადაასხეს. ცეცხლი წაუკიდეს და თრილში დაწვეს. ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების დროს მოხდა მკვლელობის გუამის დანაწევრებისა და დანაწევრების ადგილის დათვალიერება, საიდანაც ამოიღეს უმნიშვნელოვანესი მტკიცებულებები. დაიკითხნენ მოწმეები. Ჩატარდა არაერთი და მათ შორის გენეტიკური DNA-ის ექსპერტიზა. ამოღებულია ვიდეო ჩანაწერები და სხვა. Samartal damsavebis mier shemtkhovis adgilis datvalerebisas nanakhi da amoghebul guamis fragmentebi ekutnis gardatsul lubaqos romelis sakartvelos shinagan sakmeta saministros mier ojakhis tsevris ganchadebis saphudzvelze 2016 tslis 19 oktobridan izebneboda rogorc ugzouklod dakarguli gamozebam daadgina ro es iqo ritualuri mqleloba აღნიშნულ საქმეზე განზრახ დამამძიმებელ გარემოში მკვლელობისთვის დაკავებული ბრალდებულთაგან ორი ჩადენილი დანაშაულს აღიარებს. მესამე ბრალდებული არასრულწლოვანი ნინაჩი დუმილის უფლებას იყენებს. გამოძიება დამამძიმებელ გარემოებაში ჯგუფურად ჩადენილი განზრახ მკვლელობის დანაშაულის დაფარვისა და დანაშაულის შეუტყობინებლობის ფაქტზე მიმდინარეობს.